ბატონო, რატომ არ არის ინტერპოლის ძებნაზე გიგა 402-ის მკვლელი, შერჩევითი სამართალის სუსტი საგარეო პოლიტიკა და სხვა? დღეს დაისვა ეს მწვავე კითხვა, უფრო მეტი მწვავე კითხვებიც დაისვა. თქვენ რომ ქონოდათ საშუალება, რა მთავარ შეკითხვას დაუსვამდით დღეს მთავრობას აი ამ კითხვებთან ერთად, თუ ეს კითხვები თქვენ არ გაქვთ? Ну, ара, კითხვები რა თქმა უნდა ბევრი მაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, გამომდინარე იქიდან, რომ თავრობის დამტკიცების პროცესი მიდის დღეს, ხო? მე არ მიმაჩნია, რომ დღეს მე კითხვები უნდა დავსვა. იმიტომ რომ იმ კითხვებს, რასაც მე დავსვავ, მე მირჩევნია, რომ ესე რომ ვთქვათ, რაღაც გარკვეული დრო მათ მიეცეთ, იმიტომ რომ მაინც გადახალისებული გუნდია, უნდა მივცეთ საშუალება, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყონ, თუ რამე შეცდომები ქონდათ, გამოასწორონ, დააკორექტირონ, რაღაც პერიოდი უნდა მივცეთ. რა თქმა უნდა, მე კითხვები მაქვს, ხო? მათ შორის 402-ზე არა მარტო იგივე, ეხა გიათაე გივითარგამაძე, მე ესე რომ ვთქვათ, გულზე არ მეხატება, მაგრამ ეხა მე მაინტერესებს, რომ გვეუბნება ხელისუფლება, გავხსენით საქმეო და კაცი გაქცეულიაო, ძებნაზე რატო არ დასვეს? ხო, მარტო 402-ზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ გივითარგამაძის მანქანის აფეთქებას გულისხმობთ ალბათ, ბატონო. რა თქმა უნდა, ხო? რატომ არ არის ძებნაზე ეს ადამიანი? ეს ჩვეულებრივი სტანდარტული პროცედურაა, ხო? და არა მხოლოდ ეს, ბევრი სხვა კითხვაც მაქვს. რატო დანიშნეს ინფრასტრუქტურის მინისტრად ადამიანი, რომელიც იყო 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მსხვილი შემომწირველი, ხო? რატომ არის კოლექტიური მურუსიძით ხელისუფლება გაჟღენთილი და ეს ხდება 9 წლიან სისხლიან რეჟიმზე რიტორიკის ფონზე? რატომ დაანგრია მთელი ოპოზიცია ქართულმა უცნებამ და ფაქტობრივად სასათბურე პირობები შეუქმნავით ნაციონალურ მოძრაობას, ერთადერთ ალტერნატივად დანიშნა ფაქტიურად? და იმიტომ დღეს ნაციონალურ მოძრაობას აღარ ჭირდება ტყუილების ლაპარაკი და პროპაგანდა, ხო? მათ შეუძლია დღეს სიმართლით აკრიტიკონ ხელისუფლება და მათ იმის კომფორტი აქვს, რომ ამ მოედანზე სხვა აღარავინ აღარ დარჩა. ექსკლუზივი აქვს ხელისუფლების არგუმენტირებულ კრიტიკაზე. და ეს სიტუაცია ამ ხელისუფლებამ შექმნა. აი ეს არის კითხვები, მაგრამ ნუ მე მაინც მირჩევნია, თუნდაც ინსტიტუციური მართვა, ვინ არის კვირიკაშვილი? კვირიკაშვილია პრემიერ-მინისტრი? კვირიკაშვილია ძალაუფლების ცენტრი ამ ქვეყანაში? არსებობს ეს კითხვა. მე არ მინდა ამაზე დიაგნოზი დავსვა, მაგრამ კითხვა არსებობს საზოგადოებაში და რასაკეთებს კვირიკაშვილი იმისათვის, რომ ეს კითხვა მოიხსნას? რაკეთდება ამისთვის? საინტერესო კითხვებია, ხო? მაგრამ ძალიან მაინც დაველოდოთ გაზაფხულს, დავთვალოთ წიწილები. საერთოდ შემოდგომაზე ითვლია, მაგრამ საქართველოში გამომდინარე იქიდან, რომ შემოდგომაზე არჩევნები, ჩვენ გვიწევს გაზაფხულზე დათვლა.